როგორც პროგრამისტები იტყვიან, თუ არ დარეგისტრირდი, რა მამული? ხო დაბარემ, ამ ვიდეოში დაგეხმარები, შენი მამული მონიშნო ინტერნეტ სივრცეში. ამისათვის ყველაზე ადვილი გზა არის GitHub-ზე რეგისტრაცია. მე დათო არ მალანია. მაშ ასე, გამოიძახე Google Chrome-ი და სამი სამართოს ზოლში აკრიფე github.com. დააჭირე Enter-ს. და ასე ჯადოსნურ გვერდს მიიღებ. რეგისტრაციის გასავლელად დააჭირე sign up ხილაქს. როგორც წარწერა ეტყობინება, კეთილი იყოს შენი მობრძანება თავგადასავლების სამყაროში. იქ სადაც კურსორი ცინციმებს, უნდა შეიყვანო შენი ელექტრონული ფოსტის მოქმედი მისამართი. ხოლო შემდეგ დააჭირო ხილაქს continue. მოიფიქრე რამე პაროლი. პაროლი უნდა შეიცავდეს 15 სიმბოლოზე მეც ან 8 სიმბოლოს, რომელიც შეიცავს სიმბოლოებს და ციფრებს. დააჭირე ხილაქს გაგრძელება. Continue. ამ ველში შენი მომხმარებლის სახელი უნდა მოიფიქრო. ზოგიერთი სახელი შეიძლება დაკავებული იყოს. ამიტომ ეცადერო თავისუფალი სახელები მოცემ. დააჭირე ხილაქს Continue. ახლა გეკითხებიან, გინდა თუ არა, რომ საიტმა შემოგთავაზოს სხვადასხვა სახის განცხადებების ტიპის წერილები. ფიქრობ, ჯობია უპასუხო no. დააჭირე ხილაქს continue და ამის შემდეგ ხდება შემოწმება, რომ შენ ნამდვილად ადამიანი ხარ. დააჭირე ხილაქს შემოწმება და აქ მარტივი ამოცანა უნდა გადაჭრა, რომელია ამ სურათებიდან სპირალი. ალბათ ეს, როგორც ჩანს, დიახ. ისევ ამ სურათზე კვლავ სპირალური გალაქტიკა უნდა მოძებნო. ალბათ ეს იქნება. პირველი ეტაპი წარმატებით გავიარეთ და დააჭირეთ create account, ანგარიში შექმნას. ამის შემდეგ უნდა შეხვიდე შენს ელექტრონულ ფოსტაზე, სადაც გამოგზავნილია სპეციალური კოდი. ფოსტაში შესასვლელად დააჭირე პლუს ხილაქს, აკრიფე gmail.com და როგორც ჩანს, ამ ფოსტაში მართლაც წერილი არის გამოგზავნილი. აქ აშკარად ჩანს კოდი, დავაკოპიროთ ეს კოდი ან მარჯვენა კლავიშის დახმარებით, ან Ctrl+C ღილაკის დახმარებით. დაუბრუნდეთ GitHub-ის გვერდს და აი აქ მარტივად შეგვიძლია ჩავსვათ. ან თავის მარჯვენა კლავიშით, ან Ctrl+V ღილაკით. ეს კითხვები შეგვიძლია გამოვტოვოთ ან უპასუხოთ. პირველი კითხვა ეხება გუნდის რამდენი წევრი იმუშავებს თქვენს პროექტებზე თქვენთან ერთად. ალბათ 2-5 ან 5-10. მეორე კითხვა ეხება სტუდენტი ხარ თუ მასწავლებელი. ალბათ სტუდენტი უნდა აირჩიოთ. დააჭერეთ ხილაქს continue. ეს პატარა კითხვარი ეხება თქვენს ინტერესებს. ალბათ კოალაბორაციული მუშაობა და გაინტერესებთ. უსაფრთხოებაც, პროექტების მართვაც. ამორჩიოთ თქვენთვის საინტერესო თემები და დააჭერეთ ხილაქს continue. ამ გვერდზე გთავაზობენ ორ ვარიანტს, ან უფასო სერვისი, ან როგორც პრო სერვისი. დააჭერეთ continue for free და უკვე ხვდებით გალაქტიკაში. თუ ჯერ კიდევ არ იცით, რისთვის გჭირდებათ გითაბის ანგარიში, ფიქრობ დაგაინტერესებს შემდეგი ვიდეო, რომელშიაც შენი პროფილის გამართვაში დაგეხმარები. მე ამით გემშვიდობებით და წარმატებას გისურვებთ გითაბის ჯადოსნურ სამყაროში. ნახვამდის.